მართლა 100 წლის ხარ? აბა მართლა რაფერს აბა. აღარ ახლა. აღარ ერთი კვირა არ იქნება კიდევ. რა გვარის ქალი ბრძანდებით? რა გვარის? კეშელავას ქალი. კეშელავას. ხო და ლორიას ყოვა. თქვენი მეუღლე არსებობს, ცოცხალია? და რა და მკვდარია ხანი. რა ფერი ცხოვრეთ? წესიერად იცხოვრეთ? წესიერად და სანამ ახლა ადეულია ყველაფერი. სეით არიან წასული, წამოსული კაცმა არ იცის და იდა მანამდე ქეთს მუშაობდით იმას და ახლა ყველაფერი დერია და დერია. რეიზა არეული. რეიზა არეული და ვისაც შეეძლო წასულია ყველა და ჩემი სენი მკვდარ დედაბერი. რაც გააკეთებს ახლა დედა ჩაში და იმაში ეგერთაც მახრაძეში და სადაც სათარუარებოთით და ამ ჩოხატაურის რაიონში და რა ვიცი ითო აი. ნამუშევარი ხარ ძალიან? ჰა? ნამუშევარი ხართ ძალიან? ნამუშევარი აბა ნამუშევარი აბა რა. ადამიანმა რა ფერ უნდა იცხოვროს, რომ 100 წლამდე მივიდეს? რა ფერ უნდა იცხოვროს? რა ფერზე კაი მუშაობით მუშაობდით დედა. 6 წლის ვიყავი დედა რომ მომიგდა. უი უი. მეორე დედა მივყანა, მერე იგიც კი მოგდა. იგი და გევიზარდე და ვარ ახლა მივედი 100 წლამდე და ატი ხმოგდები რა მკვდარი ვარ აბა რა ვარ. მკვდარი რა ფერ ხართ აგერ ჯდანხარ და მელაპარაკები. რა ვქნა? ენა არ მტკივა, ენას კი ვლაპარაკობ. ენა არ მტკივაო, ენას კი ვლაპარაკობ. მანამდე კოლექტივი ხო იყო ბებია. კოლექტივი და მუშაობდით, აბა რა წევიდოდით. ახლა ვის უნდა ჩემი სამული ნამუშევარი და ვის უნდა სადაც წასულია. მკვდარი ვარ ახლა, მაგრამ მაინც ახლა ორი ძაღლი მყავს და ახლა ვაჭვონდი ეგერ საჭმელს. რა იქნა აბა სიკვდილამდე? ვარ ჯერ ცოცხალი და მაგრამ აია ცოცხალია ძალიან დროული და იგი. წევქეთი დედა წევქეთი. ესე იგი მაქვს. გამოპრანჭული რომ ხართ ასე ვინ გაგალამაზათ? აი ლამაზი რუბაშკა და რა იქნა ვინ შვილი მყავს ერთი შვილი აგერ ახლოს. და მოდის თქვენთან? მოდის ხო კი მოდის ახლა ხანდახან მოვა აბა რას იზამს რა იქნას. ისე ხალხი კაი ხალხი არიან. ბებია შეყვარებული ყოფილხარ? შეყვარებული? შეყვარებული მყავდა. მართლა? სიყვარულით გათხოვდი? ხო, შეყვარებული მყავდა. იმიტომ რომ აქანე ჭრაკეროს სწავლობდი ოჯახში. ჭრაკერვას? ხო, ჭრაკეროს სწავლობდი და იქ ორმა ბიჭმა წამყვანა, იქ მკვდარი მყავს ახლა ქმარი. ხო, მაგრამ შუამავლობა არ იყო თქვენ შორის? არა, არა. ბებია, დალევა გიყვარდა? ოთხას ღვინო? ქევსვამდი მართლა. მართლა? მართლა ვსვამდი ხო. არავნებს დალევა ადამიანს? არა, დალევა ახლა ნემედანი არ უნდა იმას ნათვა რა ესე ძალიო უნდა ვადარი აბა რა უნდა ქნა. რამდენს დალებდი? სამ ჭიქას დალებდი? სამი ჭიქას რა ვარ დავლებდი გასა. რა ის დალევა გიყვარდა, რა ის დალევა? ყველაფერი გქონდა, რა ქვია, ადესე ღვინო გქონდა, ვოდკაც კი გქონდა. საღამოს ძილის წინ დალებდი თუ დილას? დილას თუ დავლებდი, მერე რა შემუშავებდი. მერე ვერ მუშავებდი. ბებიან, მომდურავით უკავს ვინმე, მომდურავი. არავინ. ისე მივალ მიწაში. ისე მივალ მე არავინ არ მახსოვს მივალ. ამდენი წელიწადის ვარ ახლა და მე ვინმეს დამდორებოდი და ან რამე ცუდი მექნა და არაფერი, არა. ბებია, რას ინატრებ? ნატურა გააქვს რამე ნატურა? ახლა რა ინატურა მაქვს დედა, რა იმის ახლა. რა უნდა ვინატურო მაგალითად. რა ვიცი? აი საჭმელსასმელი, აი იქ გვაქვს მე მაგალითად პენსია მაქვს. ბებია, რას აკეთებ მთელი დღე? მაინტერესებს ახლა. რომ ადგები დილას რა შოვა? ყველაფერი ოჯახში. ოჯახში ახლა არ მყავს აგერ საქონელი. არ შემიძლია მოვლა და იგეთ არა. საქონელის კი მყავდა და ყველაფერია ქათამი, ნდოური. რა გაგიხარდება ახლა? რა გაგიხარდება? ყველაზე უფრო რა გაგიხარდება? ყველაფერს მშვიდობა რო იქნება ქვეყანაზე. ხო. იყოს მშვიდობა ქვეყანაზე და ყველა მარტო მე რა მინდა, ყველა იყოს. კარგად. სულ ყველა იყოს კარგად. დილას რომ გეიღვიძებ, რას დეილოცები, რა სიტყვი? რა სიტყვი? ყველაზე მშვიდობა, მშვიდობა, სულ ყველა. აი, აი მშვიდობა ქია, მეტი? მეტი ახლა რა დეილოცე მშვიდობა მქონდეს უნდა და იყოს საერთოდ მშვიდობა იყოს, მარტო მე რა მინდა. ყველა იყოს სახელი და გვარი და იგენს მე არ იმაშოვი, არ. არ ვარჩევ. რომ მე ერთი იგი ვარ ჩვენ. იცოცხლე ბებია, კიდო დიდხანს იყავი. თქვენ იყავით დიდხანს. თქვენ იყავით და მე არ ქონებად გემოვცადე, კი ქონებად გემოვცადე მუშაობას და ყველაფერი. წამობზანით ახლა, წამობზანით. რომ წამევიდე რას იზამ? ვოტკარ დაგარევიება და რა. კაი ხარ ბებია, საყვარელი ხარ ძალიან. პაწას კვინჩასავით ხარ. რა ვქნა რა, რა ვქნა. რა უნდა ქნა ბებია, უნდა იყო. მეც მინდა 100 წლის რომ მე თქვენსავით ვიყო ყოჩა. წამობზანით, წამობზანით. კი წამობზანდი, მაგრამ რას მომართუმ, რა გაქვს? ვოტკას მოგვართუმ. ვოტკას მოგვართუმ. კიდო? კიდო რაც ხომ ექნება? რაც ხომ ექნება, ახლა ძროხას ვერ დავკლავ, არ მაყავს ძროხა მაინც. ვერ დავკლავ და რაც მექნება კეთილი გულით იმას მოგვართუმ. საყვარელი ხარ ბებო, კაი ბებო ხარ შენ, საყვარელი. მობზანი.